ზღვის ნაპირი მაინც ერთგანზომილებიანი არის. და წყალშემკრები აუზი ორგანზომილებიანია, ბევრად მეტ ტერიტორიას მოიცავს. აქ თუ შეიძლება თქვათ მიკრომენეჯმენტით მარტო, არა, აქ უკვე მაკრო გჭირდება, ხო, მთელი ჩათვალეთ რიონის აუზი ჩათვალეთ, რომ მთელი ნახევარი დასავლეთ საქართველოა. აუზის მართვა ნიშნავს დასავლეთ საქართველოს მართვას ფაქტიურად. რიონის ხაშოს ერთადერთი მდინარე გვაქვს დღეს დიდი, რომელიც მთლიანად საქართველოს განკარგულებაშია, ასე ვთქვათ, ხო? არც არავინ გვეცილება და მისი კარგი მართვა მთლიანად ჩვენს კარგ მმართველობაზე არის დაფუძნებული. საბედნიერო დღეს გვაქვს უკვე ევროკავშირთან ჰარმონიზებული სააუზო მართვის სისტემა გვაქვს შემოღებული. იცით თქვენ რომ 2026 წლიდან მოქმედდეს, აგერ არის მოვიდა უკვე 2030 წელი, 6 წელი, ეს პროცესი არის იტერაციული. ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ გეგმები, რასაც დიდი ძალისხმევა დაჭირდება, შემდეგ შევხედოთ ეს გეგმები, არ ვიცი რამდენი წლიანია, 6 წელია თუ 10 წელია, ხო? შევხედოთ რა იმუშავა, რა არ იმუშავა და შემდეგ შევცვალოთ და უკეთესი გავხადოთ, მართვა მიმდინარეობს ესე. და რო გავიხედოთ, მე პირადად უკვე შემიძლია ვთქვა, რომ რამდენი შესაძლებლობა გავუშვით ამ იტერაციის ბოლო 25 წლის მანძილზე, ხო? უხვე ბევრად წინ ვიქნებოდით. წასული მაგალითად სანაპიროს კანონმდებლობა რომ მიგვეყო, ხო? მართვის სისტემას დავნერგავდით, შევხედავდით როგორ მუშაობს, მერე გავაუმჯობესებდით, ხო? აი ეს ციკლი უნდა ჩაერთოს აუცილებლად ჩვენს მდინარეებზე. რიონი ალბათ ამ მხრივ არის პრიორიტეტი, იმიტომ რომ მთლიანად ვაკონტროლებთ მთლიანად ვართ პასუხისმგებელი იმაზე, რაც ხდება რიონის სხვას ვერავის ვერ გადავაბრალებ ნამდვილად.